დღეს ჩვენი პრესკონფერენციის თემა არის ის ვიდეო მასალა, რომელიც ჩვენ მივიღეთ დაზვერვის ყოფილი მაღალჩინოსნისგან. ეს პიროვნება გახდათ სამეგრელოში მივლინებული და უშუალოდ მომსწრე იყო იმ პროცესებისა, რომელიც ვითარდებოდა საპარლამენტო არჩევნების წინ 1 ოქტომბრამდე. Da, realurat, am masalași aris asahuli, is informație bi, romlebi, ceheba, ușualot, aramarto sarci, unu ciepskeleba, aramet saakașuli, scheli suprevi, zdro, șadenil, danașaulis. Da, zalian pe ori, gasas meli, da, sakurat, grebo, pakti, ariam video masalași, romlebi, sau proces, tazveri, scopili, tanam, șomeli, esari, chatverili, parulat, es masala. Da, romel masala sa ჩვენ უკვე გადავაგზავნით პროკურატურაში, რათა პროკურატურამ მისცეს გარკვეული შეფასება, რამდენად სიმართლე შეესაბამება აქ მოყვანილი ფაქტები რეალობას. Და ფაქტები გახლავთ ის, რომ რეალურად ეს ადამიანი, ყოფილი თანამშრომელი უშიშროების, ამბობს, რომ ირაკლი ალასანია ძალიან აქტიურად იყო შეკრული ახალაიებთან და დღესაც ინარჩუნებს სააკაშვილისთან და ახალაიებთან კონტაქტებს, და რომ სწორედ მისი დამსახურება, რომ თანხები $2 მილიონი გამოყოფილი არჩევნებისათვის არ მოხმარდა არჩევნებს, რის გამოც ალასანიამ წააგო ეს არჩევნები. Შემდგომ რა, რომ დაინახა ახალაიების ძალა სამეგრელოს რეგიონში, გარკვეულწილად მათი იმედის გამო, რომ რეალურად ისინი შემდგომ მას გარკვეულწილად ხარს დაუჭერდნენ შემდგომ საპრეზიდენტო არჩევნებში, დახმარება გაუწია ახალაიებს, დათა ახალაიას გასულიყო საქართველოს ფარგლებ გარეთ და მას გარკვეულ დახმარებებს უწევს ეს ადამიანი. Აგრეთვე ის, რომ რეალურად კიდევ კლავს სააკაშვილის გუნდის წევრად რჩება და ორმაგ თამაშობს ალასანია დღესდღეობით. Მე ვერ გეტყვით ეს რამდენად შეესაბამება სინამდვილეს, მაგრამ ეს ადამიანი არ არის რიგითი თანამშრომელი და საუბრობს ამ თემებს. Აგრეთვე არის ის თემა, რომ შემოდიოდა ბათუმიდან საფისაბაჟო და ნარკოტიკული საშუალებები და არჩევნების წინ ურიგდებოდათ შავი სამყაროს წარმომადგენლებს, რათა მათ გარკვეული თავისი შავი გეგმები განეხორციელებინათ. Საუბარი აგრეთვე პატრიოტთა ბანაკებში არსებულ სიტუაციაზე, როგორ ხდებოდა გადაბირება ახალგაზრდებისა ნაციონალურ მოძრაობაში და სხვა კიდევ დანაშაულებებზე, რომელიც არის თავმოყრით. Მაგრამ საყურადღებო აქ არის ალასანიას ფაქტორი, რა თქმა უნდა, რომელზეც არის საუბარი და სხვათა შორის საუბარი ამ ნიშნულ ინფორმაციაშიც, რომ სწორედ ამიტომ თქვა შემდგომში ბიძინა ივანიშვილმა უარი მის დასახელებაზე პრეზიდენტად, პრეზიდენტობის კანდიდატად, არა და საუბარი იყო თავიდანვე, რომ ის უნდა დასახელებულიყო სწორედ პრეზიდენტობის კანდიდატად, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ის გაურიგდა ახალაიებს, სააკაშვილს, და რეალურად ის თანხა, რაც იყო გამოყოფილი არჩევნებზე, არ მოახმარ არჩევნებს, ეს იყო გულისწყრომა, იმიტომ რომ არჩევნები სამეგრელოში იქნა პირწმინდად წაგებული. Მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული მარცვალი და რეალობა არის ამ ყველაფერში. Ჩვენ ვიცით ამ პიროვნები, იდენტიფიცირებულია ეს პიროვნება, ჩვენ ვიცით მის საკონტაქტო ტელეფონის სახელი, გვარი. Მე მზად ვარ პროკურატურაში მივიდე და დავიკითხო ამ საქმესთან დაკავშირებით, მივაწოდო ინფორმაცია. Თქვენ ალბათ იკითხავთ, ჩვენ მზად ვიყავით, რომ ეს ვიდეო მასალა თქვენთვის წარმოგვედგინა, მაგრამ აქ იქნებოდა მეორე პრობლემა, რომ შეიძლება ამ მასალის გამოქვეყნების შემდგომ ის ადამიანი საერთოდ გაქცეულიყო საქართველოდან და ამით გარკვეულწილად ხელი შეშლოდა საქმეზე ობიექტურ ჭეშმარიტების დადგენას და იმ ინფორმაციების დაზუსტებას, რომელი ინფორმაციებზეც საუბრობს ეს ადამიანი. Კიდევ ძალიან ბევრ საყურადღებო ინფორმაციებზეა საუბარი, რომელსაც გარკვეულწილად თავშევიკავებთ ეხლა ამ ეთერში საუბრისგან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პროკურატურა უნდა დაკითხოს ეს ადამიანი, აგრეთვე ის ადამიანი, ვინც რომელმა ადამიანმა ჩაწერა ეს პიროვნება, რეალურად ეს იყო ფარული ჩაწერა ამ უშიშროების ყოფილი თანამშრომლისა, და აქედან გამომდინარე შეიძლება უამრავი საქმეზე რეალურად მოგვეპრინოს ჭეშმარიტებას სიმართლე, გაიხსნას არაერთი გახმაურებული დეტალი და ძალიან ბევრ საქმეს მოეფინოს ნათელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოუწოდებთ პროკურატურას ის მიწოდებული ვიდეო მასალა, რომელიც მათ ექნებათ ამ დღეებში, გაშიფრული იყოს და ჩვენ ასევე მივაწვით იმ პიროვნების საკონტაქტო მონაცემებს, დაკითხული იქნება და ჩვენც ასევე მზად ვართ, რომ გარკვეულწილად ვითანამშრომლოთ გამოძიებასთან და დაკითხული ვიყოთ აღნიშნულ პროცესთან დაკავშირებით.
Ასევე მე მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, სანამ კითხებს დამისვამდით. გუშინდელ აი პროცესთან დაკავშირებით, კეზერაშვილთან დაკავშირებით, და ვფიქრობ რომ ეს არის დაცინვა საზოგადოების და გარკვეულად მე ვფიქრობ რომ აი ეს მოსამართლეები როგორ ჩანს არიან გარკვეული ზემოქმედების ქვეშ და ჩვენ ტყილ არ ვითხოვდით რომ ის 28000 ფაილი რომელიც შეიქმნა გარკვეული სწოლობა მიეცა, დღეს ყველა საუბრობს საუბრობდა უფრო სწორედ ადრე რომ განადგურებაზე ამ კადრების და არავინ არ საუბრობს იმაზე რომ ამდენი ხანია ეს ამ კადრებზე გამოძიება არ ჩატარებულა და რატომ ლაპარაკობ ამ კადრებზე. არ არის გამორიცხული რომ ამ მოსამართლეებზე რომლებიც აი ესეთ უკანონო გადაწყვეტილებებს ღებულობენ, მსგავსი ვიდეოფირები არსებობდეს და ისინი არიან მძევლო, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია იმდენად საკმარისი მტკიცებულებები იყო იმისა, რომ რეალურად გუშინდელი პროცესი სხვაგვარად წარმართულიყო, რომ ნიჟარაძესთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ წარიმართა, რომ აბსურდული იყო გუშინგდელი გადაწყვეტილება. და ვფიქრობ, რომ კეზერაშვილს გარკვეულწლად პასუხისგება მოუწევს, აგრეთვე იაკობიშვილთან დაკავშირებით, ცეტა და აგრეთვე გალთან მიმართებაში, აგრეთვე ამ თვითონ ნიჟარაძის საქმესთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ეს მოსამართლეთა კორპუსი, რომელიც დღეს საქართველოშია, სამართლიანობის აღდგენას ვერ განახორციელებს და ჩვენ ფიქრობთ, რომ ახალაიას გამართლებაც გარდაუვალია და გარკვეული ხელისუფლების ცდელობა რომ ეს გადავიდეს არჩევნების შემდგომ ეს პროცესი, სწორედ ამას იმსახურება, იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი მუხტი იქნება უარყოფით, როდესაც ახალაია გამართლდება არჩევნების წინ. და სწორედ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ კეზერაშვილის და მსგავსი მაღალი ჩინოსნების, ყოფილი მაღალი ჩინოსნების პროცესი იმგვარად წარიმართება, როგორც სულ წინა ხელისუფლებას. და ეს ფაქტია და ამაზე ორი აზრი არსებობს. აქედან გამომდინარე, რომ მათზე არის გარკვეული კომპრომატები ჩემი აზრით. კითხვები თუ გაქვთ? ამ დღეებში გადაეცემა ეს ვიდეო მასალა, აგრეთვე საკონტაქტო მონაცემები ამ პიროვნებების, რომ პროკურატურას არ გაუჭირდეს მათი გარკვეულწლად დაბარება. ჩვენ იმიტომ არ ვაქვეყნეთ ამ ვიდეო მასალას, რომ არ არის გამორიცხული გამოქვეყნების შემდგომ და ეთერში გასვლის შემდგომ ეს ადამიანი გაიქცეს საქართველოდან საერთოდ, იმიტომ რომ რეალურად მან არ იცის ამ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ და ეხა ვიზე ვსაუბრობთ, ხო? ქნა გამომდინარე ეს მასალები ამ დღეებში იქნება პროკურატურაში ხვალისთვის. ამ პიროვნებამ საერთოდ არ იცის ეხა ჩვენ რა საქმე. ის პიროვნება რა თქმა უნდა, კი, ვინ ჩაწერა, ის მზად არის, რა თქმა უნდა, მე ჩვენ გარკვეულწილად გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, რომ ობიექტურობა დადგინდეს ორივე პიროვნების სახელთა გვარს, ამ წუთას ვერ დავასახებ, თუმცა ეს ინფორმაცია მიეწოდება პროკურატურას, ვინ არიან, რა არიან, სახელი გვარი, ყველაფერი მიეწოდება ამ გამოძიებას ამ პიროვნებების შესახებ. იცით რა არის, ეს ადამიანი დაზვერვის ყოფილი თანამშრომელი, რომელიც სამეგრელოში მოღვაწეობდა, საუბრობს დაბეჯითებით, კიცებით ფორმაში ამ ალასანიასთან დაკავშირებითაც, აგრეთვე არჩევნების წინ ნარკოტიკული ნივთების დარიგებაზე, უშუალოდ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ ჩადენილ დანაშაულებებს სამეგრელოში და რეალურად ალბათ გარკვეულწილად, როდესაც ის დაიკითხება, გარდა იმ საუბრისა, მტკიცებულებებიც ექნება მისი, რომ რეალურად ცხელკვაზე ზაზიც გაიყვანოს გამოძიება და რეალურად ეს არის მნიშვნელოვანი მოწმე, ეს არ არის რაღაც რიგითი წევრი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ღირებული ინფორმაციები აქვს მას, რომელიც გამოძიებას საკმაოდ წააგება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეულად შედეგის მომტანი იქნება ყოველივე. ეს არის ჩაწერილი გარკვეულწილად ფარულად და ჩვენ ფიქრობთ, ხა დასვამთ კითხვას, რატომ მოგვაწოდეს ეს ინფორმაცია. ჩემთვისაც იყო გარკვეული სიურპრიზი, იციან ჩვენი პოზიცია, რომ გარკვეულწლად წინა ხელისუფლებისთან მიმართებაში როგორი კრიტიკული დამოკიდებულება ქონდა, ჩვენ ყოველთვის ვიბრძოდით იმისათვის, რომ რეალურად ის რეჟიმი, რაც იყო, დამთავრებულიყო. ალბათ ამიტომ მოგვეწოდა ეს ინფორმაცია ჩვენ და ვფიქრობ, რომ აი ამ ვიდეო მასალაზე რაც არის აღბეჭილი ინფორმაციები, იმაზე მეტი შეიძლება თუ კი გამოძიება სწორად იმუშავებს, თუმცა პროკურატურის მათ ბევრი კითხვის ნიშნები არის დღესაც, რომ არ მიდის სწორად სხვადასხვა საქმეებზე გამოძიება, სხვა რაღაცეებზეც იქნება საუბარი. მათ გარკვეული უნარჩვევები რომ ზედმეტი არ ილაპარაკონ, მან ისაუბრა ამ თემებზე, ფარული ჩანაწერიც მოხდა ალბათ ამის შიში და სახელად ყოფილად ამიტომაც ისაუბრა, თუმცა არს გაჩნდა კითხვები, თქვენ ხართ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, აი თქვენ ამ დროს საუბრობთ ამ ფარული ჩანაწერებზე, აი
სქემაზე როგორც ხდებოდა ის ჩანაწერები და ფაქტი და ასახები ზოგადად კონკრეტულად. აი გაჩნდა კითხვა რომ თითქოს და ნიკოლოზ ჟავანაძე თანამშრომლობს ძალოვან უცხოებთან და აქვს ცუდობა გარკვეულ ინფორმაციას და რასაც დაცელს ამბობთ და დაცელს იტოვებთ. Ara, nu este es absurdul, am tot realul atâta. Cioen, es udanășavlobis prezumția sa, ვიცავთ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ახლა როდესაც საუბრობთ აი ამ ინფორმაციაზე, რაც გააბო ხო, ანუ ჩვენ არ ვიცავთ რომ ეს სიმართლე, ხო? იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ პროკურორები რომ რეალურად დავადგინოთ ის სიმართლე, რაზეც არის საუბარი. იქიდან გამომდინარე რომ ეს უნდა იმჯეროს ამ შეზავებ გამოძიება. Ჩვენ უბრალოდ საუბრობთ იმაზე რომ არსებობს ეს ინფორმაცია და აქედან გამომდინარე ახლა ის საუბარი თქვენი რომ აი ჩვენ რაღაცა გარკული კავშირები გვაქვს. ეხლა იცით რა არის? ნებისმიერი იურისტი, ეს არის სირცხვილი, რაც გარკვეული სამოქალაქო სექტორის ნაწილმა დააფიქსირა იმ კადრების განადგურებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მარტო მე არ ყოფილა კახაკახიშვილიც იცავდა ამ პოზიციას და კიდევ რამდენიმე არასამთავრობო, იმიტომ რომ რეალურად არ შეიძლება იმ მტკიცებულებების განადგურება, რომ მტკიცებულებებსაც დამნაშავეთა პასუხისგებლობის საკითხונה დასმულიყო. ეს ნებისმიერ იურისტს რომ კითხოთ კვალიფიციურ სისხლის სამართლის სპეციალისტ მომუშავე, იგივე პოზიციას დააფიქსირებს, იმიტომ რომ მე ხომ საუბრობ რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც უღებდნენ ამ ვიდეო მასალას, შემდგომ აკეთებინებდნენ ისეთ რაღაცებს, რაც მათ სურდათ, იმიტომ რომ გადაუგდეთ და ეუნებოდნენ, ეხა შენ ადეგები, ვიღაცას ნარკოტიკს ჩაუდებ, იარაღს ჩაუდებ, იმიტომ რომ ქონდათ მაკომპრომიტირება მასა. იგივე ეს მოსამართლეთა კორპუსზე რომ საუბრობთ, ეხლა მეზოებზე ხო არ იღებდნენ ამ ვიდეო მასალებს, იღებდნენ ისეთ პიროვნებებზე, რომლებსაც გარკვეული ხელისუფლებაში ძალაუფლება ქონდათ, ან რაღაცის გადამწყვეტები იყვნენ. აქედან გამომდინარე, შეიძლება ცოტა ეხა გაუგებარი ეხა თქვენი პოზიცია, რომ ჩვენ მე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი კრიტიკული გამოსვლები ჰქონდა, უშუალოდ აი იპოთეკარებთან დაკავშირებით, ოდესაც გაუქმდა კანონი გამოსახლებებთან დაკავშირებით, შემდგომ შეიცვალა ეს კანონი, თქვენ თუ გახსოვთ, რომ ადრე შესაძლებელი იყო რომ ოდესაც დავამიდიოდა სასამართლოში გაჩერებულიყო გამოსახლება, შემდგომ შეიცვალა. ჩვენ უბრალოდ გვაქვს ობიექტური პოზიცია ყველა საკითხთან მიმართებაში და ეს ინფორმაცია რაც ახლა მივიღეთ ეს ვიდეო მასალა, ფათაშურის ეკა ხოფერია მიიღო ეხლა ხანს ზოგიერთ პარლამენტარზე მინისტრზე გარკვეული ვიდეო რგოლები და თქვა რომ მე რაღაც არამჯერავს ესე იყო. ანუ ასეთ ინფორმაციები დარწმუნებული ვარ, ბევრი იღებს ეხლა ვინც გარკვეულ რაღაცა წტომა აქვს მედიასთან და გარკვეული რანგის ადამიანია, რომელსაც შეუძლია ეს გაახმოვან. აქედან გამომდინარე, ჩვენ რამე ღირებ ერთი ეს მოგივიდა ეს ინფორმაცია, რამე ისეთი ინფორმაციებს არ ვიღებთ, რომ რაღაცა ვინმე რამეში დაგდოს ბრალი. ეს არის გამორიცხვი. ეს მასალა ჩვენ გვაქვს რამდენიმე დღეა, ფათაშორის ჩვენ ეს ჩვენ თვითონ გავშიფრეთ ეს მასალა და ვფიქრობდით რამდენ აი რამდენად მიგვიღდა ამის მიწოდება მედიისთვის და რამდენად ვიღდა ამ ყველაფრის გამომზეობა, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ მიზან შეწონილად ამ მასალაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ პროკურატურა დავაყენეთ უკვე გარკვეულწილად ფაქტის წინაშე რომ არსებობს მასალა და მათ უნდა იმოქმედო. და რაც შეეხება ახლა მის გახმოვანებას, ანუ გამომზეურებას, ეს უკვე მათი პრეროგატივაა, თუნდაც ამას გამოიყენენ საზოგადოების სამჯაროზე, მაგრამ მე ვფიქრობ რომ აქ ამ მასალიდან შეიძლება ბევრი რაღაცის გაგება და ბევრ რაღაცაზე გასვლა.